ადამ და ევას ხომ ჰყავდა სამი შვილი: კაინი, აბელი და სეითი. და ამის მერე როგორ გამრავლდა კაცობრიობა? ბერგან წავიკითხე, რომ ეს მოხდა ინცესტით. მაინტერესებს ჭეშმარიტი. ადამს და ევას ნამდვილად ჰყავდა კაინი, აბელი და სეითი, მაგრამ გარდა ამ სამი შვილისა, წერი ადამს ჰყავდა და ძენი და ასული. აი ეს ძენი და ასული დაძმები ერთმანეთში ცხოვრობდნენ და ესე მრავლდებოდა თავიდან კაცობრიობა. თავიდან როდესაც ღმერთმა დედამიწა შექმნა, დედამიწა იყო უსახური, დაუსახლებელი იყო, მხოლოდ ადამი და ევა იყო და პირველი მამადმთავრები და ადამის თანამომავლობა ძალიან დიდი ხანი ცხოვრობდა, 1000 წლამდე ცხოვრობდნენ. და თუკი ახლა ნორმალური ადამიანი 3-4 შვილი ყავს, იქ 1000 წლამდე უამრავ თანამომავლობას იძლეოდნენ, ისინი კიდე თავში და აი გეომეტრიული პროგრესი ხდებოდა, გამრავლებული რომ დედამიწა დასახლებული იყო და გავსებული იყო. შემდეგ უკვე როდესაც ამა რაღაცა ზღვარს მიაღწია, დაძმებს შორის აიგზალა ურთიერთობა და ბიძაშვილებზე გადავიდა, აბრაამის დროს გახსოვთ, ისააკის დროს, იაკობის დროს, იქ ბიძაშვილებს ერთმანეთი მოყავდა ცოლად, ჩვეულებრივი მიღებული იყო ებრაელებში. და იესო ქრისტეს მოსვლით ბიძაშვილების ურთიერთობასაც გამოიჩინა უკვე ახალ აღთქმაში, რჯულის კანონით და უკვე ბიძაშვილის მოყვანაც აღარ შეიძლება ცოლად. და ადრე ეს არის ადამის და ევას დროს დაძმები ერთმანეთი მოყავდათ და ერთმანეთს გეშვილებსაც შეხვდათ. და ნახეთ მასწავლეობა ძველ აღთქმაზე საერთოდ საზოგადოება თქვენი გულქოვნების გამო დაუშვა ერთმანეთს, იმიტომ რომ ძველი ადამიანის ხანერი იყო რაც. დაცემის შემდეგ განსაკუთრებით, ოდესაც ღვერცა უჯაყდა და ეშმაკს დაუჯერა უკვე ისე იმ დონემდე დაეცა, რომ აი ესეც კი დაუშვა ერთმანეთისთვის.